შეყვარებია ეს გოგო, სადღაც უნახავს. გაგიჟებულა, გადარეულა, მაშინვე სიყვარულში გამომწყდარა, თან რაღაცნაირად უცნაურად რები ჩაუტარებია, კაცმა არ იცის. სადღაც წიგნი უყიდია, ამ წიგნში რაღაც ფურცლები ჩაუწებებია, 1000 ფგვერდი მე მგონი ამ ფგვერდებში რაღაცები დაუმალია. მოკეთ მე სადღაც წასულა, რამდენიმე 1000 კილომეტრი უვლია, ჩასულა, ძლევს ხო მაგრად გაურკვევლად ყვები, მაგრამ ისე მაინტერესებს ამ ცოტათი უცნაურ და ჩახართულ ისტორიას თვითონ როგორ განმარტავს, ერთი კი ვიცი რომ ნამდვილად შეყვარებია. მაგრამ ეხა ისე უნდა გავაკეთო რომ სტუდიაში შემომიყვანო და ვთხოვო რომ ეს ამბავი აქ დავამთავროთ და დავაგვირგვინოთ. მომხრები ხართ? აქ დავაგვირგვინოთ ამბავი? ამისთვის ვინ გვინდა სტუდიაში? სიძე სტუდიაში, გიორგი ნაზღაიძე ნანუყაშაულში. მე რაღაცებს გიმზადებ შენ, მაგრამ მანამდე უნდა მომიყვე რაღაცები. აბა, დავიწყეთ. სად ნახე? იცი რა, ჩვენი გასნობა საერთოდ ძალიან ისე განსხვავებული იყო, იმიტომ რომ საქმენი ურთიერთობიდან იყო. იქიდან გამომდინარე, რომ დავპატიჟე მე ფრანგულ რესტორანში, რაღაცა დამთხვევა ფრანგული რესტორანი და დავპატიჟე. აი, ბევრი დამთხვევა იქნება დღეს, შემდეგ. დავპატიჟე ფრანგულ რესტორანში და მივედი გამოწყობილი. Ну, ზედმეტად გამოწყობილი არა, ну, რაღაცა ესე ჩაცმული არ ვიყავ, ვიყავ რაღაცა ბიჯაკი მეც და პერანგი, რაღაც ხალხი და მიხვდა რომ ეს არ იყო უბრალოდ ეს ჩაცმულობა, უბრალოდ რაღაცა საღამოსთვის. მიხვდა რომ რაღაცა ვეფრანჭებოდი. ხო, არა, მე მაგედან წამოხედით, ვაი, მე ნაძლავთ. და იქიდან მოხდა ესე რომ შევთვერი ცოტა როგორც ყოველთვის. წახვედი სახლში? არა, მეგობრებთან ავიყვანე ხალხაშო. არა, მე ის მაინტერესებს მესიჯი რომ გაუგზავნე. აა, მესიჯი რომ გაუგზავნე. ხო, წავედი მე გვიან სახლში და უკვე ნასვამ მდგომარეობაში თამამი ნაბიჯი გადავდგი, იმიტომ რომ უთხარი მეყარხარა. დიდი ხანია რომ მე მარტო დავდიო რაღაც წლების წინ მქონდა რაღაც სერიოზული ურთიერთობა და მე SMS-ით მივწერე რომ მე შენ მიყარხარ. ოღონდ მეორე დღეს უკვე რომ გადავხედი ამ SMS-ებს მივხვდი რომ აი მე რა გავაკეთეს, რა სისულელი ჩავიდნენ ეს ნაადრევად არ შეიძლება. არა, ნაადრევად არ შეიძლება ეს ამის თქმა. ბოდიში მოუხადე, მაგრამ იქიდან საპირისპირო წამოვიდა, რომ ძალიან მესიამონა ეს ყველაფერი. და აქედან დაიწყო. აქედან დაიწყო და დაიწყო, რომ ჩვენი ურთიერთობა უფრო გრძელდებოდა WhatsApp-ით, იმიტომ რომ ამ ხელა. ესე შე რაღაცა მე მივხვდი, რომ ინტერნეტი რაღაც ისეთ კავშირი, სიყვარული აღხსენი მობილურით WhatsApp-ში გაუგზავნე, მერე კიდე რაღაც, მერე მაგრამ ეხა მითხარი? მე ხო განსხვავებული ვარ ესეთ რაღაცებში. ისე ფრანგულ რესტორანში, იმიტომ რომ მე მიყვარს ეს ფრანგული ყველაფერი, ისე ფრანგულ რესტორანში დაუნიშნე ესე იგი საღამო, რომელზეც მივიდა თვითონათ შეხვედრების შემდეგ. და მე დავაგვიანე ალბათ მიახლოებით 3 საათი გამიზნულად. დაიღალა. შენ შეიძლება ბოროტი ყოფილი ხარ კაცო. შემდეგ დაიღალა, დაიტანჯა, ჭამა, რაღაცა მიირთვა, სასმელი ყო, ნუ აღარ შეუძლია რეკავზე, მეუბნები მოვდივარ და როგორც იქნა მივედი და მე უთხარ ესეთ რაღაცა, რომ მე 5 დღის განმავლობაში მეთქი არაფერი არ მიჩუქები და ეს ჩემგან. და იყო ესეთი დიდი წიგნი ქართული ზღაპრების, ეხლა ბავშვთა ზღაპრები ეწერა, რომელიც ნახა და 27 წლის გოგორძისას ამ წიგნს ნახულობს, რა თქმა უნდა იტყვის, რომ ეს ბიჭი ვერ არის. ყველაზე მსუბუქი ფორმა, როცა იტყვის ვერ არის. რა სიტყვის მერე გეტყვი? ან მეორე ყველაზე რთული, რომელიც სახეში გაგარტყავს. და ხდება ის, რომ ამ წიგნს შლის, მე ვეუბნები, რომ კიდე გადაშალე, კიდე, იმიტომ აღარ უნდა გადაშლა, შეწუხდა. მე რამდენი გვერდი იყო? ეს იყო ბოლო გვერდი იყო, როდესაც ეს წიგნი იშლება, თავიდან ბოლომდე იყრება და არის დიდი სასახლე, სადაც ხორობს ოჯახი, ანუ ესე იგი. თავის ბავშვები და ასე შემდეგ, ხო? რაღაცა ესეთი სასახლე იყო. ხო, მივხვდი ესე რომ იშლება და სასახლე. და როდესაც დავდე ეს მაგიდასთან, კიდე შოკირებული არის, რომ ამას ეგონა, რომ ამას გონია, რომ რაღაცა პატარა ბავშვოთ აღვიქვა ამას, რაღაცა თიცრო უჩვენებენ და მე უთხარ, შენი საჩუქარი ეს არ არის და შენი საჩუქარი უნდა იპოვო წიგნში. და დაბნეულმა როგორც იქნა იპოვა ეს ბეჭედი და იქ მთელი რესტორანიც უკრავდა ტაში, იმიტომ რომ ერთი სული ქონდა როდის წავიდოდი, თან გაუხარდათ ის რომ ბეჭედით მიხვდეთ. მე მგონი ამ რესტორანში ერთი სული აქვს როდის წავალ, იმიტომ რომ მთელი დღეა გურმეში ვზივარ, მაგრამ მანამდე მინდა ერთი თხოვნა გაგკეთო. მოდი დაურეკოთ Skype-ით. ბიჭო, ეს რატო ხგეთყვი რა გიო რა. WhatsApp-ით აუხსენე სიყვარული. აჰა. წიგნ შეჭქა ბეჭედი. აჰა. და მე მაქ შენთან ეხა თხოვნა რომ Skype-ით თხოვოთ ხელი. კარგი, თანახმოვარ. მაინც უნდა მე მოვთელე შენთან წინასწარ. მე ხო იცი ყველაფერი გამხელილი მირჩევნია. მოვთელე წინასწარ და დამთანხმდი ამაზე. თანახმოვარ, ცოტა აღვიდი უბრალოდ. თავარია, არ გითხრას. თავარია. ალო? მარი, გამარჯობა. ბონჟურ. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგი.
კარგად, ქართული იცის? მე ვასწავლე, რაც შემეძლოა, ეხლა ის რაც მეტყოლებს, ეს ჩემი დამსახურება, იმიტომ პირველად რომ გავიცანი, ვერ ვიგებდი რა რას მელაპარაკებ. მანამდე არ იცოდა ქართული. 17 წლიდან წასულია, დავიწყებულია ყველაფერი. აპრილში ჩამოვა გიორგი, მაგრამ მანამდე შენთან აქ რაღაც საქმე. გიორგი, ვისაც? უკვე ეშინია. ვისაც? საქმე. ხო, მე უკვე დაფიქრდა და ის არა ქვია, ძალიან პრინციპში ქონდა დრო იმისთვის რომ დაფიქრებულიყო ამ ურთიერთობებზე და საინტერესოა, იმიტომ რომ მან თქვა რომ უნდა და რომ ეს შენთვის ეთქვა, მე მესმის რომ შენ შეიძლება ეს ძალიან ძიმე მოსასმენი აღმოჩნდეს და მე მესმის რომ ეს შეიძლება შენთვის ისეთი შოკი იყოს, მაგრამ მაინც მან გადაწყვიტა რომ შენთვის ესე თქვა საჯაროდ, რამდენად ძიმე მოსასმენიც არ უნდა აღმოჩნდეს შენთვის და რამდენად რთულიც არ უნდა აღმოჩნდეს შენთვის, მაინც მინდა იცოდე რომ მე ვარ შენს გვერდით და მე იცოდე რომ ვარ შენს მხარეზე და ჩემთვის მნიშვნელოვანია შენი პოზიცია. ეს არის თავი, გახსოვდე სულ. ეხლა გიორგი მოვა და გეტყვის ის რის თქმაც უნდა და. ესე იგი შენ შესავალი გააკეთე არაჩვეულებრივი, ესე იგი. მარიამ ძალიან მიყვარხარ და მე მინდა ერთი მოკლედ გითხრა, მაინც არ მიყვარს ძალიან ბევრი საუბარი, მინდა რომ ცხოვრების ბოლომდე ჩემთან ერთად იყო და ერთად დაუბერდეთ. და შენი როკი რომელიც ყავს მან, რომელსაც მოვენატრე მე რომ ერთად ესე ყავდეთ ჩვენ ბევრ შულთან ერთად. თანახმა ხარ? ეხა არას მეწუთა ფეხი ჩამოვალმა. თანახმა ხარ ცოლად გამომყვე? თანახმა ვარ. მიყვარხარ, ძალიან მიყვარხარ. საკო ქუჩაზე რომ ჩაივლით, ნახოთ ხომ ესეთ Apple Store და მე მიყვარს ხომ ამაღაზია შესვლა, რაღაცებს ყიდულობ. სხვა შეიძლება ამაღაზიაში, მაგრამ მომსახურების სერვისი აქვს არაჩვეულებრივი და რა გავიგე ახლა? Apple-ის რისეილერი საქართველოში ოფიციალური წარმომადგენლობა გაიხსნა, რისეილერის და ზუსტად ისეთივე მომსახურება შეგიძლიათ მიიღოთ, აი აქ. აი აქ, როგორც კომუნიკაციებით მოყვანილმა, ახსნილმა, სიყვარულმა, მოყვანილმა, ცოლმა, გამხელილმა, ცოდვებმა და ყველაფერმა, Apple-ის რისეილერმა საქართველოში G-Store-მა გადაწყვიტა რომ გიორგის გაუკეთოს სპეციალური საჩუქარი და გიორგი დანარჩენ დროს რისი გარკვეულს დაგჭირდება ჭავჭავაძის 21-ში მიდი და იგარკვეულს.